წინა გადაცემაში ვახსენე, გადაცემა ერთ-ერთი გადაცემის მონაწილე გოგონა, რომელსაც უტოდე სულელი. დღეს მინდა მას ბოდიში მოუხადო, მინდა გითხრათ, რომ ის არც სულელია, არც შტერი, არამედ არის ძალიან ჭკვიანი და გარდა იმისა, რომ ხსენებულ გადაცემაში მკერდი არ ჩვენა, კიდევ ბევრი რამე იცის. მაშ ასე, მერსი სულხანიშვილი სტუდიაში. ველი ბოდიშს. ძვირფასო მერსი, იმის დასადასტურებლად, რომ შენ არ ხარ სულელი, მინდა ასეთ შეკითხვა დაგისვა. მინდა შევეხო ეგზისტენციალისტ ფილოსოფოსებს. რომელი გირჩევნია? ჟან-პოლ სარტრი, ჰაიდეგერი თუ კამიუ? აი, რომელი ჯობია? ჩემო ძვირფასო შალვა. სარტრი ზედმეტად პოეტურია. კაიმი ზედმეტად ფილოსოფიური. აი, ჩემო ძვირფასო შალვა კიდე ჰაიდეგერი კი კერკეგორის გავლენას განიცდის. ყველაფერი კარგი იყო, კარგად ვირეპეტიციეთ, კერკეგორი უნდა ეთქვა, უბრალოდ არ არის. კარგი. გამარჯობა. რა ხდება ეხლა ეს რა არის? გამარჯობა. ეს ადგილი ვერ ვნახე და საჯდომი და დავჯდები რა. კარგი დაჯექი. ესეთ შეკითხვა. ესეთ შეკითხვა. მერსი. რას ვერ აპატიებდი მეგობარს? აი ესეთ ძალიან ორიგინალური შეკითხვა მინდა დავსვა. ღალატს. ღალატს, გასაგებია. სამშობლო დედის გამახსენდა? რა ხდება რა არის რაში? კროსოვკს აქვს. კარგი. რა მაინტერესებს, ცი? გარდა იმისა, რომ აი ესე დადიხარ, კიდე რა საქმიანია? გარდა იმისა, რომ ეს დავდივარ, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ვარ. ხო, ფილოსოფიაში ხო კარგად ვერ კვევი. ეს ერთი. პროფესიით ვარ მოდის ჟურნალისტი, ბლოგერი და ნუ ტელეწამყვანი ხო ყველა მიცის. გასაგებია. კარგი, ხო ადი და ხო გამახსენდა? დიდია? აა. კარგი, ქუჩაში თუ გცნობენ? იცი რაშია საქმე? აი ესე ცნობენ. მაგრამ თუ ჩავიცვი, ვერავინ ვერ მცნობს. აი ეს არის უბედურება. მაგრამ სხვა შორის ეგ პლუსია. კარგი. გასაგებია. კაი და ასეთი შეკითხვა, აი რაკიღა შენ ესე აჩენ საკუთარ ღირსებებს, მინიმუმ ორს. მინიმუმ ორს, ეგ მინიმუმ ორს კელი. აი სექსი ნამდვილად გქონია, მაგრამ გქონია თუ არა სექსი ქალთან? შენ რა იცი რომ მქონია? ქონია? შენ რა იცი რომ მქონია? და შეკითხვას გაინტერესებს ქალთან? კი. კი. ზოგს რა ბედი აქვს რა. მოიცა, მოიცა. სად მიდიხართ ახალგაზრდა? ცეკვავენ ვარსკვლავებში. რატო რა არ მოგეწონათ აქ? აქ ორი სიტყვა გამოვიცანე და ეგ მთელ კროსვორდს ვავსებ ხოლმე. აბა ჰე. საერთოდ რამდენად რთულია აი ასეთი ქალის ცხოვრება საქართველოში, აი როცა გულღია ხარ და გულახდილი და პირდაპირ აი ესე მიდიხარ და არ იმჩნევ ბარიერებს და დაბრკოლებებს მკერდით მიარღვევ. აი რამდენად რთულია ეს? ძალიან მარტივია. მართლა აი რაში გამოიხატება? ჩვენ ხო ევროკავშირისკენ მივიწევთ და აი ეს ესე ამით მივდივართ ევროკავშირისკენ? ეს თუ გვიშველის. ეს თუ გვიშველის, გასაგებია. მე უბრალოდ ვნანობ, რომ მამაკაცებს არ გაგვაჩნია ესეთი საშუალებები, რომ ხოლო როგორ არ გაგაჩნია? არა, არა, არ გაგვაჩნია, არა. გაგაჩნია. მე ვერ ვიტყოდი. პოლიტიკაში ქალებიც არიან. ქართველი მამაკაცი, პოლიტიკოსი ქართველი მამაკაცი, რომელიც შენ აგაგრძნებს, ანუ მამაკაცი, რომელთანაც შენ თანახმა იქნებოდი რაიმე რომანტიულ თავგადასავალზე. უფ, შანსი არ მაქვს, წავიდა პოლიტიკიდან. არა, მე მგონი კაკრას მაგარი შანსები გაქვს, იმიტომ რომ ცოლი ჩერდაკში გაუშვა ეხლა და დედა, რა მითხარი ეს? ასეთი იყო მერსი სულხანიშვილი და ქალების თემა გრძელდება, ძვირფასო ტელემაყურებლებო, გრძელდება მშვენიერი ნადი ზაქარიანით, რომელიც იმღერებს ქალთა სქესზე და მათ პრობლემებზე. გთხოვთ! თანამედროვე ქალებს საქმროსი არ სვენია, გუზანოვთან მიდიან, ქალწულები ხდებიან, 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 ქალწულები ხდებიან, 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 ქალწულები ხდებიან. გაგიჟებული ქმრები ფანჯრებიდან ხტებიან, როცა მათი ცოლები ბუტიკებში შედიან, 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 ბუტიკებში შედიან, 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 ბუტიკებში შედიან. ვითომ შენი გულისთვის სიყვარული დნებიან, თავისას მიაღწევენ, მერე უძებრებიან. ქრებიან, ქრებიან, ჟანდაბაში ქრებიან, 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 ჟანდაბაში ქრებიან. სილიკონი.